ბოლო დღეებია ბაკურიანში თითქმის ყოველდღე წვიმს. სინოპტიკოსები მზიან ამინდს არც უახლოესი დღეების განმავლობაში პროგნოზირებენ. თუმცა წვიმიანი ამინდების მიუხედავად ბაკურიანის ქუჩებში დამსვენებელს მაინც შეხვდებით. ზოგიერთი მათგანისთვის აქ მხოლოდ ჰაერია მთავარი. ზოგს კი უამინდობა დისკომფორტს უქმნის. ბაკურიანის ჰაერი არის უსუფთავესი, ხიბლავს ბუნება, სილამაზე, ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კურორტია. უამინდობის დროს ჩვენ სასტუმროში არის ბავშვებისთვის გასართობი მოედნები, არის ინტერნეტი, არის ტელევიზია, არის კარგი აივანი, ასე რომ შესაძლებელია გავატაროთ რამდენიმე საათი. მიუხედავად იმისა, რომ არის წვიმები, ბავშვებს მაინც ვასეინებთ ქუჩაში, ქუჩაში მაგალითად წვიმის შემდეგ გადასარევი ქუჩებში დაგვყავდა და ტყის პირსაც ვასეინებით. აქ ვართ იმიტომ, რომ ბავშვებმა ჰაერი გამოიცვალონ. უამინდობა დამსვენებლების რაოდენობაზეც აისახება. ადგილობრივების სტუმრების სიმცირეზე ჩივიან, რადგან მათთვის ძირითად საარსებო წყარო საკურორტო სეზონზე ბინების გაქირავებით მიღებული შემოსავალი წარმოადგენს. ეს პერიოდში არის ახლომე ხალხი. წელს რა სიცივია. ალბათ ჩამოვლენ. პირველი არც ბაკურიანის ცენტრალურ პარკში საბავშვო სათამაშოებისა და ტკბილეულის გამყიდველებს ჰყავთ. როცა კარგი ამინდი არის, ისინი გამოეფინებიან უფრო, ერთობიან და ჩვენს ვაჭრობთ უფრო. მე ამინდებში ხალხი თავის ბავშვებს თუ არის მოსული, დასასვენებელ გააცივებს და ვინ გავაფრთხილებს. კანეშნა რაფერი არ არის ზუდ ამინდებში. ბაკურიანის კეთილმოწყობის სამსახურში განმარტავენ, რომ კურორტს დამსვენებელი უამინდობის მიუხედავადაც ყავს. თუმცა მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა მათ პრობლემებს უქმნის. ერთი პრობლემაა ყველაზე დიდი, რაც ჩვენს წინაშე დგას, ეს არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ისე, რომ ადამიანი რა შეწუხდეს, ხინა წვიმიან ამიჩი და ამინდიც არ უნდა იყოს. ამას უნდა პირველ რიგში სასწრაფოდ მოწესრიგება, რომ ბავშვები, ქალბატონები, დედიკოები დადიან ჩექმებით, ბოტებით, რაღაცებით, ეს აღარ უნდა იყოს. დავით გიორგაძე გვაიმედებს, რომ მომდევნო სეზონზე ბაკურიანში ჩამოსულ დამსვენებელს მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა დახდება და შესაბამისად მათ დისკომფორტს აღარ ხანგრძლივი წვიმები შეუქმნით.